Rosamek itkebiye me turaris es. Es aris simbolo kartveli adamyanis. Es aris avtoportreti kartveli katsis. Me minda madloba shevtsiro upals rom აგვაშენებინა ეს წმინდა ტაძარი. ყოველი ადამიანი აკეთებს თუნდაც დურგალი ან სხვა რომელიმე ოსტატი, აკეთებს თავის ავტოპორტრეტს. და აი ამ გაჭირვების ჟამს ქართველმა ადამიანმა აშენა ეს ბრწყინვალე ტაძარი. ასე რომ ქართველ ადამიანს აქვს უნარი იმისა, რომ შექმნას შედევრები.